Номер 12 Гурджаанис Саолко-Саарчевно комисиис гадацқетилебит Софел Вежинши саинформацио кампания ВЕСАУБРЕБИ АМОМРЧЕВЕЛС ГАИМАРТА. Комисиис წარმომადგენლები მოსახლეობას შეხვდნენ და რიგგარეშე არჩევნების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. ასევე გადასცეს საინფორმაციო ბუკლეტები. კამპანია ყველა იმ ლოკაციაზე იმართება, სადაც რიგგარეშე და შუალედური არჩევნები უნდა გაიმართოს. მიზანი კი საარჩევნო ადმინისტრაციასა და ამომრჩეველს შორის კომუნიკაციის გაძლიერება. Მისი მიზანი არის რომ გავაძლიეროთ კომუნიკაცია ჩვენ სამომრჩეველთან. დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ მივაწოდეთ ამომრჩეველს ინფორმაცია 29 აპრილს დაგეგმილი შუალედური არჩევნების შესახებ, იმ ტექნოლოგიების შესახებ, რომელიც გამოყენებული იქნება და ასევე ხაზგასმით აღნიშნეთ, რომ ჩვენს ოლქში ეს პირველად იქნება გამოყენებული ტექნოლოგიური საშუალებებით არჩევნების ჩატარება. დავარწმუნეთ ისინი, რომ ყველანაირი რისკები ხმის ფარულობას ან მიმართებაში გარანტირებული იქნება, რომ ტექნოლოგიური მოწყობილობები არ არის ჩართული ინტერნეტში, შესაბამისად კიბერჩარევის საფრთხეს მაქსიმალურად კი არა აბსოლუტურად არიარსებებს და ვთხოვეთ მათ გამოიჩინონ მაქსიმალური პასუხისმგებლობა, მობრძანდნენ არჩევნებზე, რათა განახორციელონ თავიანთი კონსტიტუციური უფლება. ძალიან მოხარული ვარ ეს ხალხი მოვიდა და მაცნობა არჩევნების შესახებ. მოხარული ვარ ყველანაირად. კი ბატონო, მობრძანდები 29 აპრილს და მივიღე მონაწილეობა. ელექტრონულად თუ ტარდება აქამდე იცოდით? არა, არ ვიცოდი ახლა. აი ახლა გავიგე. მოგვაწოდეს ყველა ინფორმაცია კენჭისყრის შესახებ. კმაყოფილები ვართ. იცით თქვა რომ ელექტრონულად ჩატარდებოდა არჩევნები წელს ქსფელში, ან აპირებთ რა მონაწილეობის მიღებას? ვაპირებ მონაწილეობის მიღებას, რატო არ ვაპირებ რა.